Քան ինցիդենտ ընդ ընդակავშირები չვართ, აი რა მოხდა. არანაირ კომენტარს არ ვაკეთებდი. ა აი ხშირად ხდებოდა ეს ძალადო. კომენტარს არ ვაკეთებ. ვით მაშინ აგრომაი. არა, ზაღლია ხარ მოხვიდი. ჩემთვის ძალიან კარგი იყვნენ ყველა. ცოლის კარგი იყო. კაიები, ისინიც კაიები იყვნენ, ჩემთვის ყველა კაი. არა, დროს ჩხუბის ხმა არ გიმიგონია ახლა მოხველით და ერთის რომ ციხეში ძიყვანეს, აჰა ის გეუგონი. მაშინ შეუტყეთვან პოლიციის მოსლამნინ, ეგეც არ ვიცოდი. კაი მეზობელი იყო უკეთეს. ქალის მომამთილის ხმარი. ჯურაც ხო ოჯახში მოხდენ ალბათ უკმაყოფილება იჩხუბეს ალბათ და მე ამას ციხე და მიხე რაღაც უნდა და შერიგდნენ, მორიგდნენ და იყონ კაცო. ხომ ხდება ასეთები და? ეს მამამთილიც მცებდა, მამამთილიც. მე არცოდი არ დამინახია ჩამატყებაში, მაგრამ საერთოდ ურაც გამოხდა, მაგას პოლიცია, მოლიცია არ სჭირდება და? მაგის გამო ციხე არ შე ცოდვარია თავრობამ ცოტა ყურადღება მიაქციეთ.